გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მე მქვია დავით ფოხუა და რაღაცა უნდა გითხრათ. 1000 გამომწერი როცა მექნება, მაშინ გაგაცნობთ ჩემს მეგობარს. 1000 გამომწერი ძალიან მინდა. და 1000 გამომწერი მექნება, გაგაცნობთ ჩემს მეგობარს. ჯერე ადრეა 630 მაქვს, მაგრამ ერთი გამომწერი დამჩა რომ გავასწრო, აი რა ქვია იმას არ ვიცი მე. რანდომი თუ მორ რანდომი მისტერ რანდომს უნდა გავასწრო, იმიტომ რომ ამას აქვს 630, მაგრამ მეც მაქვს 630. ესე იგი 631 როცა მექნება, მაშინ გავასწრე. აი, ანუ 630 აქ და 631 რომ ექნება, მაშინ მექნება, ანუ მაგრამ ერთი პრობლემაა. ამას როგორ უნდა გავასწრო? აი ამ იუთუბერს როგორ უნდა გავასწრო? ამას 900 გამომწერი მყავს და მე ამდენი არ მაქვს. როგორ უნდა გავასწრო? აი. და ამაზე, აი ამას რამდენი აქვს? ამას აქვს 711. და გეხვეწებით, გამომიწერეთ 700-მდე რა ახლოს ვარ. და ძალიან მინდა 1000 გამომწერი. მე გაგაცნობთ ჩემს მეგობარს. კაი, აბა დაგეშნობებით. აბა კარგად.